თქვენ ახლა ტაძარში დადიხართ? მოძღვარი გყავთ ეზიარებით, ხო? თუ ჩემი პასუხებიდან რაიმემ არ დაგაკმაყოფილათ, ან არ მოგეწონათ, ან არ ეთანხმებით, მაინც კარგი იქნება, რომ თქვენს მოძღვართან გადაამოწმოთ მე. გაიგეთ? რომ თლად ჩემს სიტყვებს არ ენდოთ. თქვენს მოძღვართან მიდით, იმ საკითხზე თუ უფრო ღრმად და საფუძვლიანად დაგაინტერესდებათ რამე, მე მას შეეკითხეთ, იმიტომ რომ მე ახლა ვეცდები რომ ამ შეკითხვებს რაც შეიძლება მოკლედ უპასუხო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი როა. ამაზე ახლა რომ ერთი 100 შეკითხვა შეიძლება კიდევაც მოგროვდა და მე რო ვცლად ვისაუბრო, თქვენ ნამდვილად ვერ გაუძლებთ მაგას. თქვენ ცოტა ხანში დაიღლებით და აღარ მოგინდებათ მოსმენ. დავიწყოთ? აბა, მერთ შეგვიშვა. კარგია თუ არა რომ ხალხი ცუდ სიტყვებს იძახიან სახლშიც და ქუჩაშიც. მოდი რა ვქნათ, ერთი ასეთი პრინციპი შევიმუშავოთ. მე რასაც შეკითხვას წავიკითხავ, ჯერ ვეცადოთ რომ ჩვენ თვითონვე უპასუხოთ ხოლმე და მე ცოტა რაღაცაში მოგეხმარებ. ჩვენ რა სიტყვი, კარგია რომ ცუდი სიტყვები ვთქვათ? არა, რატო არ არის კარგი? მოდი ერთმანეთს დავცადოთ. უზრდელობა და არ შეიძლება. თან ახლა შეხედეთ როგორი ამბავია. ადამიანი როგორც მეტყველებს, როგორც ლაპარაკობს, ესე იგი გულიც ეგეთი აქვს. აი ხო არ გინახიათ, აი მაგალითად ადამიანმა ქვავს მოხადა თავსახური და კარგი სურნელი ამოვიდა. ესე იგი შიგნით რაღაც გემრიელია, ხო მართალი? დაუშვათ ავხადეთ თავი და ყრალისუნი ამოვიდა. ეთქვა შიგნით რაღაც გაფუჭებული. აი ადამიანიც ესე რომ მეტყველებს ჩვენი პირიდან რომ ამოდის სიტყვები, ესე იგი გულში, ესე იგი კარგი რაღაცა. კარგი სიტყვები თუ ამოდის, გული კარგი აქვს ადამიანს. თუ ცუდი და ბილწი და უხამსი სიტყვები ამოდის, ესე იგი გულში შიგნით პრობლემაა. სინამდვილეში გულია დაზიანებული და იმიტომ მეტყველებს პირი ცუდ რაღაცას. თან კიდევ ნახეთ, როდესაც ადამიანი ბილწს იტყობს, ამ ბილწს იტყობის გამო მას სულიწმინდის მადლი შეიძლება განეშოროს და მადლის გარეშე დარჩეს. გესმით, ამიტომ აი თავი უნდა შეიკავოს ადამიანს, უნდა გული განიწმინდოს. თუ წამოსდა ცუდი სიტყვა, უნდა შემდგომ შეინანოს და აღსარება უნდა თქვას. დედას თუ არ დაუჯერე, ცუდ ადამიანთან თუ იმეგობრე, თუ შენზე სხვა ლაპარაკობს, ღმერთი როგორ, სხვა შეკითხებია მოკლედ. დედას თუ არ დაუჯერე, რა მოხდება დედას თუ არ დაუჯერე? დაუშვათ არ გაბრაზდა. ესე იგი ყველაფერი კარგად არის? კი? თუ არა? დაუშვათ დედა გეუბნება რომ წადი შვილო, ეხლა მაცივრის კარი გამოაღე. შენ არ დაუჯერე. აი არ ეწყინა. არც გაბრაზდა. შენ არ დაუჯერე. და ისე წახვედი, აი დაუშვათ ცეკვაზე დადიხარ და წახვედი ისე ცეკვაზე. მე შენს დაიკოს ან ძამიკოს უთხრა, წადი შვილო, მაცივრის კარი გამოაღე. მან დაუჯერა და ჰოპ, ნაყინი დახვდა მაცივარში. და ვინ დაკარგა ნაყინი? ვინც არ დაუჯერა, ხო მართლა? ხო და ეს უბრალო ისეთი მაგალითი და ცხოვრებაშიც ესეა. ვინც არ დაუჯერებს, სიკეთეს კარგავს. დედა გაბრაზდება თუ ეწყინება, ეგ სხვა საკითხი. დედა იმიტომ ბრაზდება, რომ შენთვის უნდა და ის ნაყინი და შენ კიდე არ დაუჯერე. გესმის? და ნაყინზე უკეთესი ის არის ადამიანი დამჯერი შვილი რომ არის. ეგ ცხოვრებაში ბევრ სიკეთეს მოიპოვებს. აქ მარტო ნაყინზე არ არის საუბარი. ცუდ ადამიანთან თუ იმეგობრე, იცი რა მოხდება, ნელ-ნელა შენც მას დაემსგავსები. გახსოვთ მოთხრობა როა უსუნო ყვავილი. ხო
ყვავის რომელსაც სუნი არ ქონდა ახლა მივდივარ ზუსტად ყვავის რომელსაც სუნი არ ქონდა კეთილსურნელოვან ყვავილებში რო ჩადეს ცოტა ხანში მასაც კარგი სუნი მიეცა გესმის მეორე არის კიდე იაკობ გოგებაშვილი რო ამბობს ვანოსო ცუდი ხასიათის ბავშვებთან ქონდა ურთიერთობა და დედამ უთხრა რომ არ იმეგობრობდა რატო ვერ იგებდა და აი წამოდიო შვილო და ესე იგი დამპალ ვაშლებთან კარგი ვაშლი დაადებინა და მე ერთი კვირის მერე რომ მივიდნენ ნახეს ეს კარგი ვაშლის თურმე დამპალიყო და ვანო მიხვდა რომ ესე იგი ცუდ ბავშვებთან ურთიერთობით მასაც ცუდი ხასიათი შეეძინებოდა და კარგ ბავშვებთან ურთიერთობით პირიქით კარგი აი სოლომონ ბრძენი ესეთ რამეს ამბობს ბრძენთან მოსიარულე თავადაც დაბრძენდებაო შენ თუ კეთილ ბავშვებთან გაქვს მეგობრობა შენც კეთილი იქნები ეგრე არ არის ნათქვამი მიჩვენე ვინ არის შენი მეგობარი და გეტყვი ვინ ხარ შენ როგორი მეგობარიც ყავს ნელ-ნელა შენც ისეთი ხდები ესე იგი თუ ისეთ ადამიანთან მეგობრობ რომ ადვილად პატიობს ხებს ნელ-ნელა შენც ისწავლი ამას თუ შურიანებთან შენც ნელ-ნელა თუ ჭორიკანებთან შენც ნელ-ნელა ესეთი გახდები თუ ზრდილობიანებთან და ესე იგი სუფთა გულის ადამიანებთან ნელ-ნელა შენც მას ემსგავსები და ეგ თქვენ აიცით ეხა ვისთან ჯობია მეგობრობა თქვენი არჩევანია ხო და აიცით გააკეთეთ არჩევანი ადამიანი რასაც აირჩევს ის ექნება ესმით დაიცით ის რაც გინდათ რომ გქონდეთ თუ შენზე სხვა ლაპარაკობს და გააჩნია რას ლაპარაკობს თუმცა ჩვენზე სხვა რას იტყვის მაგას არ აქვს არსებითი მნიშვნელობა თავარია ჩვენ რას ვამბობთ სხვაზე აი მაგალითად ეხა შეხედეთ აი რა ლამაზი გოგონა ხო ხედავთ ესეთი რამდენია კიდე დავუშვათ ვიღაცამ თქვა რა დაჯღანული გოგოა რა ეს მართლა დაჯღანული გახდება ხო არ გახდება და ილაპარაკოს იმან რაც უნდა ეს ლამაზი დარჩება ხო მართლა მაგრამ ის შეირცხენს თავს ვინც იტყვის რა დაჯღანული დავუშვათ კეთილი გოგონა ეხა ლამაზი რო იყო შევატყე მაგრამ შეიძლება ხო კეთილიც არის ვინ იცის შეიძლება იმაზე უფრო კეთილია ვიდრე ლამაზი ვიღაცა იტყვის რომ ეგ ძუნწია და არ არის კეთილი და ამის სიკეთეს რამე მოაკლდება არაფერი ანუ სხვა რას იტყვის ჩვენზე ეგ არ არის არსებითი აი ჩვენ რასაც ვიტყვით სხვაზე ეგ არის მნიშვნელოვანი და რატომ რასაც მაგალითად აი ნახეთ ესე იგი აივანზე ერთ სახლის აივანზე სამი ადამიანი დგას ღამეა შუა ღამეა და ამ დროს აი ამ ღამის სიბნელეში ერთმა კაცმა გაიარა აივნის ძირში და ერთი ამბობს ეტყობაო ეგო მოსაპარად მიდისო შეარჩიაო კარგი ბნელი ღამეო და ეტყობა მოსაპარად მიდისო მეორე ამბობს ეტყობაო ეგო სალოთაოთ მიდისო დასალევად მიდისო ამ შუა ღამისას მოკლედ აღარ გათენდებოდა ორო დღე არ მესამე ამბობს რომ ეტყობა ვიღაცა გაჭირებული ეგულება და იმის დასახმარებლად მიდის ავადყოფის ის კაცი სამრამეზე ხო არ მიდიოდა ხო ერთ რამ საქმეზე მიდიოდა მაგრამ აივანზე ვინც იდგნენ ყველამ ისი ფიქრა მასზე როგორების თვითონ იყვნენ გესმით ანუ ამიტომ რასაც ერთი იყო კეთილი როგორიც შენ ხარ ეგრე გონია რომ სხვაც ალბათ მაგიტომ იტის გესმით ამიტომ რას ლაპარაკობ შენ ხებზე მაგას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ღმერთი როგორ დაიბადა ღმერთი ბავშვებო ყოვლადწმინდა სამება ღმერთი ხო ჩვენ ხო აი პირჯვარს ასე ხო ვიწერთ ეს ხო სამითით იმიტომ გვიჭირავს რომ მამა ღმერთი ძე ღმერთი და სულიწმინდა ღმერთი ეს ყოვლადწმინდა სამება ყოველთვის იყო ყოველთვის არის და იქნება ეს ჩვენი გონებისთვის მე ვიცი რომ მიუწვდომელია მაგრამ ესე უნდა მივიღოთ როგორც არის ეს მოცემულობა მაგრამ რაც შეეხება განკაცებულ ღმერთს ძე ღმერთს ანუ იესო ქრისტეს ეს ბეთლემთან ახლოს გამოქვაბულში დაიბადა ყოვლადწმინდა ქალწული მარიამისაგან იშვა ღმერთმა როგორ შექმნა ყველაფერი ჩვენ როგორ ვქმნით რაღაცა ნივთებს აი სკოლაში ხელოვნების გაკვეთილზე რაღაცებს ვაკეთებთ ხოლმე
ჩვენ გჭირდება თუ ძერწავთ პლასტელინი გჭირდება, თუ ხატავთ ფანქრები, ფურცელი გჭირდება, დრო გჭირდება, ენერგია გჭირდება, ხო მართალია მოხერხებულობა. ღმერთს მასალა არ დასჭირვებია რომ ეს სამყარო შეექმნა. ჩვენ მასალის გარეშე კითხვებს ხო ვერ დავწერდით. ღმერთს არ ჭირდება ეს მასალა, არაფრისგან შექმნა. და შექმნა რითი იცი? სიტყვით. თქვა ღმერთმა და იქმნა. იმიტომ რომ ღმერთი ყოვლადძლიერია. ჩვენ არ ვართ ყოვლადძლიერი. ჩვენ თუ რაიმე ძალა გვაქვს, ისიც ღვთისგან გვაქვს. ჩვენ დროც გჭირდება, მერე ვიღლებით. ღმერთმა თქვა და იქმნა. ესე შეიქმნა. ყველაფერი. ზოგიერთი კითხვა ბავშვებო, რაც გამეორდება, მე უბრალოდ აღარ წავიკითხო, რაზეც უკვე ვისაუბრეთ. თუ დაგცინიან და ცუდად გექცევიან, რა გავაკეთოთ? თუ შევძლებთ, ვილოცოთ იმ ადამიანისთვის, ვინც დაგცინის. აი მთელი გულით ვილოცოთ. იცი რატო? ვინც სხვას დასცინის, ის არის თავად საცოდაა. იმიტომ რომ ის ცოდვას ჩადის. ის უღირსის აქციელია დაცინვა. გესმის და ესე იგი ის უღირსად იქცევა. ამიტომ ჩვენ კი არ გვეწყინოს რომ ვინმე დაგცინის. ჩვენ თუ შევძლებთ გულში ვილოცოთ მისთვის. პირველი ის მაინც უნდა შევძლოთ რომ არ გვეწყინოს, ამის გამო ყურები არ ჩამოვყაროთ. აი დაუშვათ წავიქეცით სადმე და ვიღაცა დაგცინის. რა მოხდა ახლა ვინ არ წაქცევა? დაუშვათ დაფასთან გამოვედით და რაღაც შეგვეშალა, ვიღაცა იქიცინის თავისთვის. რა მოხდა? ვის არ შეშლია? სრულყოფილი კი არავინ არ არის. მე თავში რა გითხარით? თუ რამე ვერ ვთქვი, კარგად მეთქი, თქვენს მოძღვართან შეამოწმეთ მეთქი პასუხები, ხო გითხარით? მე შეიძლება აქ რაღაცები შემეშალოს, კარგად ვერ ვთქვა. მაგრამ მე სულაც არ არის დასაძრახი. მე ვცდილობ არ შემეშალოს, მაგრამ უშეცდომოც არავინ არ არის. და ვინც სხვების შეცდომაზე იცინის, ეგ უღირსის აქციელია. ვინც სხვების შეცდომაზე არ იცინის და პირიქით თანაუგრძნობს რომ შეეშალა, რომ წაიქცა თუ რომ ფანჯარა ჩაუტყდა თუ ასე შემდეგ, ეგ ღირსეულის აქციელი. გესმით? უფალი ადამიანს როგორ სჯის? გახსოვთ დედამ რო გითხრათ, მაცივარი გამოაღეთო და რო არ გამოაღეთ. და ვინ დაგსაჯათ? დედამ? უფალმა დაგსაჯათ? და რომ გამოგეღოთ მაცივარი რა იქნებოდა? ხო აღარ დაიჯებოდით? ესე იგი რამ დაგსაჯათ? თქვენმა ურჩობამ რო არ გამოაღეთ მაცივარი. გესმით? თქვენს ხელში არ იყო მაცივარს გამოაღებდით თუ არა? თუ უფალია ჩასაფრებული რო არ გამოაღებ რო დაგსაჯოს. შენ თუ გამოაღებდი, ჩაიტკვარუნებდი პირს და თუ ნაყინის გარეშე დარჩი, იმიტომ რომ შენ არ დაუჯერე და შენი არჩევანით გადაწყვიტე რომ არ გაგეღო მაცივარი. ხო მართალია? რა გავაკეთოთ თუ ვინმე სხვების წინაშე ჩვენზე ცუდს ამბობენ? აი როგორც წეღავ თქვი დაცინვასთან დაკავშირებით, გაუშვიდა თქვას. თუ შეგიძლია რომ ეს მოითმინო და სამაგიერო არ გადაუხადო, შენ დიდებული ადამიანი იქნებ. და თუ ამას იმასაც მიუმატებ, რომ მისთვის გულში ილოცებ და ცოტა ხანი მოითმენ. იცი რა მოხდება? გავა დრო და ყველაფერი გამოაშკარავდება, რომ შენ ესეთი ღირსეული ადამიანი იყავი და ის ადამიანიც შეიცვლება. ოღონ ამას ჭირდება მოთმენა. მაშინვე შედეგი არ იქნება. ახლა მაგალითად, თქვენ და დედიკო ნამცხვარს აცხობთ და შედეთ ეს ღუმელში. და ის ერთი სული გამოიღო და არ დააცადე და მაშინვე გამოიღე. გემრიელი იქნება? უნდა ცოტა მოითმინო. შეიძლება კბილები გიკაცკაცებს, რომ საცა უნდა გამოგლიჯო იქაურო, მაგრამ რაც უფრო მეც მოითმენ, მით უფრო კარგი გამომცხვარი დაგხვდება. ხო მართალია? ამიტომ მოთმინება ჭირდება ყველაფერს. არ უნდა გადააჭარბოს, მოთმინებასაც აქვს საზღვარი, ეგეც მართალია. თუ გეზარება ლოცვის მოსმენა რა ვქნათო? ბავშვებო,
სიზარმაცეს აქვს ერთი ძალიან კარგი თვისება. რადა როცა გეზარება და მაინც აკეთებ ეგ უფრო დიდი მადლია ვიდრე მაშინ როცა არ გეზარება და აკეთებ. იცი რატომ? როცა გეზარება და არ გინდა იმის კეთება, ესე იგი შენ თავს უნდა დააძალო. როცა ისედაც გეხალისებ, აი მაგალითისთვის ვიტყვი. შენ რა გქვია? დაუშვათ მე კარგი გამოძინებული ვარ, დასვენებული ვარ, კარგი ნაჭამიც ვარ. დემეტრე დაღლილია, მშიერია და აი ესე დაგხვდით ახლა შენ რომ მოხვედი ჩვენთან და ორივეს გეუბნები. იქნება გამომყვეთ რა, სადღაც მივდივარ, აი რაღაც უნდა ვიყიდო სახლისთვის, იქნება გამომყვეთ ორივენი რა. მე ხალისით წამოვალ გამოძინებული, დასვენებული ნაჭამი ვარ და რატო არ გამოვისეირნებ და დემეტრე კიდე დაღლილი და მშიერი და ორივე რო გამოგყვეთ. რომელმა უფრო მეტი გააკეთა. აი მაგაზეა ლაპარაკი. რომ გეზარება და მაინც მოусმენ იმ ლოცვას, ეგ არის მთავარი. გესმით? სანამ ამაზე ვთქვით, ღარიბ ადამიანს უფლის შემწეობა აქვს, აბა რატო უჭირს ასე ძალიანო? რა არის იცი? ეს სიმდიდრეც, სიღარიბეც, ეს ჯვარია ადამიანისთვის და განამ დიდარს არ უჭირს. დიდარსაც უჭირს. ღარიბს სხვა რაღაც უჭირს, დიდარს სხვა რაღაც. ყველა ადამიანს თავისი მოსათმენი აქვს ამ ცხოვრებაში. გესმით? ამას რაღაც თავისებური ჯვარი აქვს, იმას თავისებური ჯვარი აქვს. ჯანმრთელ ადამიანს თავისებური ჯვარი აქვს, რომ სხვაზე უნდა იზრუნოს. ავადმყოფ ადამიანს თავისებური ჯვარი აქვს, რომ უნდა მოითმინოს ეს ავადმყოფობა. არ არსებობს ადამიანი თავისი ცხოვრებისეული ჯვარი რო არ ქონდეს საზიდი. ყველამ რაღაც უნდა ატაროს და ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ აი იმას იოლი ცხოვრება აქვს. ჩვენ არ ვიცით მას რა სიმძიმე მიაქვს. იცი რამდენი შემთხვევა ყოფილა, აი ადამიანი გარეგნულად კარგ ხასიათზეა, იღიმის, ყველა შენატრის, ნეტამეც ასე ვიყო და მერე მოსულა, გვისაუბრია, გული გადაუშლია და იცი რამდენი ტკივილი აღმომიჩენია იმის გულში. ყველას აქვს რაღაცა ისეთი ტვირთი სატარებელი. დიდარსაც, ღარიბსაც, ჯანმრთელსაც, ავადმყოფსაც, უყვარს. კი ბატონო, რომ დაეხმაროს, მაგრამ ზოგს გონია, აი როგორც შენ ამბობ მილიონერს. ზოგს გონია, რომ მარტო თავისია ეგ მილიონები და არავის უნდა დაეხმაროს. ეგ არასწორია. როგორ მოვიშოროთ სიბოროტე სულიდან? ხშირად უნდა ვთქვათ ახსარება ბავშვები. აი როგორ მოვიშოროთ ხელიდან ჭუჭყი? ხშირად უნდა დავიბანოთ. ხო მართალია? ნო თამაში შეიძლება ფული ჩარიცხო, გაჩნია რა თამაში? და მეორე შეკითხვასაც რომ წავიკითხავ, მეორე შეკითხვას, ეს მე მგონია რომ პასუხობს პირველს. შეიძლება თუ არა ჩვენს მშობელს ვეჩხუბო თამაშის გამო. ანუ ნახეთ რაშია საქმე. იმდენად შეიყოლა ზოგიერთი ბავშვი თამაშმა, რომ ჯერ ხო ფული ჩარიცხა, ახლა ისე აქვს ნერვები მოშლილი, რომ მშობლებსაც ეჩხუბებს. საერთოდ ესეთი რამეა დადგენილი, ადრე ჩვენ ბავშვებთან ერთად პატარა ვიდეო გავაკეთეთ, წიგნი და კომპიუტერი, ესეთი ის იყო და რაღაც ერთმანეთთან შედარებით. იქ იყო ასეთი რამე ნათქვამი. ბავშვები, რომლებიც დიდი ხანი თამაშობენ კომპიუტერს თუ ტელეფონს, აგრესიულები არიან და მშობლებთანაც აი წესიერად ვეღარ ამბობენ სიტყვას. გესმით? ამიტომ ამ თამაშების გამო ნერვებს ნუ გაიფუჭებთ და საბოლოო ჯამში რა გამოდის? გაბრაზებული მშობელი, ჩვენ კიდე ფულიც აღარ აგვაქვს, ჩვენც გაღიზიანებული, ცალკე თვალებს ვიღლით, ცალკე დრო დავკარგეთ და შედეგი ამ თამაში წარიშალოს. არ შეიძლება აღულებაჩაგიშალოს. არ შეიძლება.
რა მოხდება? თქვენ თუ სადღაც შეატყობთ რომ დაიღალეთ და ამ პასუხების მოსმენა მოგბეზრდათ, მაშინვე მანიშნეთ და იმ წუთში შევწყვეტოთ. კარგით? რა მოხდება თუ ერთმა მეორე დააბეზღოს? გაიცნი არა რის შესახებ დააბეზღებს. შეიძლება ეს ადამიანი ამ ადამიანს ეჩხუბონ, დააჯარიმონ, დააპატიმრონ, ან საერთოდ სახჩობელა მიუსაჯონ. ო, მაგას ვამ. არ უნდა დააბეზღო. არ უნდა დააბეზღო. დაბეზღება არ არის კაცის საქციელი, ადამიანის ზოგადად რა, კაცში მე ადამიანს გულისხმობ, ბიჭსაც და გოგოსაც. როგორ უნდა მოიქცეთ, როცა შენი საუკეთესო მეგობარი დაგშორდა? რომელი დაფა? აი ამ ორიდან ერთ-ერთი გააღებს. ისევ დაკეტე მერე კარგი. ესე იგი საუკეთესო მეგობარი თუ დაგშორდა, მოდი დავსვათ შეკითხვა, იყო საუკეთესო მეგობარი? ეს ზოგადად ძალიან მტკივნეული და მძიმე თემაა ბავშვებო. უბრალოდ რა არის იმ ეშმაკი ცდილობს რომ ორი ადამიანი დააშოროს, ღმერთი აერთიანებს, ეშმაკი ყოფს. ჩვენ ყოველ შემთხვევაში მის მიმართ ყოველთვის კეთილმოსურნე უნდა დავრჩეთ. თუ მას ჩვენთან მეგობრობა არ უნდა, არც უნდა დავაძალოთ, მაგრამ თუ მას რამე გაუჭირდა და ჩვენი თავი დასჭირდა, მხოლოდ იმიტომ რომ აი შენ ხო მაშინ დაგშორდიო და ჩვენ ზურგი ვაქციოთ, ეგ არ შეიძლება. თუ დაჭირდა შენი დახმარება, ისევე უნდა დაეხმარო, როგორც საუკეთესო მეგობრები რო იყავით, მაშინ რო დაეხმარებათ. მაგრამ თუ შენი თავი არ დაჭირდა, მაშინ ძალით არ გამოვა მეგობრობა. ასეთი შენგენაც. და ესე იგი, ესეთი რამეა ნათქვამი. ესეთი გამონათქვამია ბავშვებო, ანდაზავ პროსტორ. ხინში სიარულით წადიო. ჭირში სირბილით. გესმით? თუ რამე ულხინ შეიძლება გვერდში ვერ დაუდგე, მაგრამ თუ რამე უჭირს, იქ მიტოვება არ ივარგებს. სიმართლეა თუ არა, რომ იესო ქრისტემ ჯარს რომ გაეკრა, ამოიყვანა თუ არა ადამი და ევა ჯოჯოხეთიდან. კი, ბავშვებო, თქვენ აღდგომის ხატს დააკვირდით. აღდგომის ხატზე სწორედ მართალთა სულები ამოყავს მაცხოვარს ჯოჯოხეთიდან. ხელი უკიდია და ამოყავს. კარი სასუფევლისა გაიხსნა ჯვარცმით და აღდგომა დღეს მოხდა რომ მაცხოვარმა ამოიყვანა ჯოჯოხეთიდან მართალთა სულები და ეს აღდგომის ხატზე ზუსტად ეს არის გამოსახული. შენ უნდა დაგარქვა მაგალითად. მაგალითად რა გვარი ბრძანდები? გვარი ეგ არის ამის ძმა, მაგალითად ამის ძმა. შენი ორიგინალური სახელი და გვარია. მაგალითად ამის ძმა. სადა ორი გვარია ეგ? არ არსებული? როგორ გადავეჩვიოთ ტყუილსა? ტყუილი ბავშვებო პატარა ცოდვა არ არის. სახარებაში წერია რომ ტყუილის მამა არის ეშმაკი. ეგ პირდაპირ საეშმაკო საქმე. მე ამასთანავე ბავშვებთან შეხვედრა რო იყო, ნახეთ რა დროს ვიტყუები, დავუშვათ რამე დავაშავე და ვიტყუები რომ მე არ დამსაჯონ. მეშინია ამის რომ არ დამსაჯონ, რამე ცუდი არის ფიქრონ ჩემზე, სადმე არ შევრცხვე. ნახე აი მაგაზია ლაპარაკი რომ ტყუილს ამბობს სუსტი ადამიანი. ტყუილს ძლიერი არ ამბობს. ძლიერს ურჩევნია
თქვა სიმართლე, თუნდაც დასაჯონ ამის გამო. და აბარა ღირსეულია სიმართლე თქვა და ტყუილი არ არის ღირსეული. შეიძლება ცოდვა ჩაიდინე, მაგრამ თქვა რომ მე აქ დავაშავ. ეგ ღირსეული კაცის საქმე. ვინც ცდილობს რომ ყოველთვის მართალი იყოს და თუნდაც ტყუილის ხარჯზე, თუნდაც ხვის გადაბრალების ხარჯზე, ეს უღირსებაა. ესეთი ადამიანი ძალიან სუსტია. არის თუ არა სამართლიანი, როცა ბავშვები ცუდად იქცევიან და ამ დროს რომ მიდიხარ მასწავლებელთა და ყველაფერს უამბობ. არ არის სამართლიანი. და არც სიყვარულიანი არ არის. არც სიყვარულით არ არის ეს საქციელი. მოდი მაშინ პირიქით თქვათ, ნახე სახარება როგორ ამბობს, როგორც შენ გინდა რომ მოგექცენ, ისე მოეკეცი. დაუშვათ მე და დემეტრე ცუდად ვიქცევით. ახლა შენ უნდა წახვიდე და მასწავლებელს რო ეტყვი, კარგი საქციელი იქნება? აი სამართლიანი აიცა მაგალითად ამის ძმა ლაპარაკობს. აბა? მიდი მაგალითად. მიდი ნოგერიდება, მიდი. პირიქით გიხარია, შენი ჩართვები. თავარია მოით. თან მით უმეტეს როცა აი მაგალითად ესეთი რამე ხდება ხოლმე რომ დაუშვათ სკოლაში მე ხო სკოლაშიც მიწევს ბავშვებთან ურთიერთობა და ხდება ხოლმე ასე რომ ვიღაც იტყვის მასწავლებელო თავის კლასზე აი დაუშვათ გიორგი მასწავლებელო გიორგი ჭამს და მე ვკითხები ჭამა უფრო ცუდია თუ დაბეზღება დაბეზღება ესე იგი ვინ უფრო აშოვებს ვინც აბეზღებს ესმით მე როდეს ხოდა კი იმას შია მაგრამ ამას რა შია დაბეზღება იმას ხო შია და ამას რა უნდა იმას ბუნებრივი მოთხოვნილება მაინც აქვს რომ შია და ამას რა უნდა რატო აბეზღებს მომეცნით მოერია ისე რომ ჩემო ძვირფასებო ნახეთ რა შენი საქმეა ვინ რას აფუჭებს რატო მიდიხარ ჩვენ ახლა ზოგჯერ რატო მივდივართ იცი მასწავლებელთან რომ ნახეთ მასწავლებელო მე თქვენს მხარეზე ვარ შინაარსიეგან მე თქვენს მხარეზე ვარ ხო არ შეიძლება დაუშვათ ჭამა თუ ლაპარაკი თუ სკამის გატეხვა თუ მე თქვენს მხარეზე ვარ ნახეთ და მე გითხარით რომ ესენი აშავებენ და გონია რომ მასწავლებლის თვალში ჩვენ დიდებულ ადამიანად წარმოუჩინდებით პირიქით მასწავლებელი ხდება ეს რა პატარაა ეს ბავშვი რა როგორ სუსტია აი როგორ ვერ მოიქცა ვაშკაცურად რომ მოვიდა და დააბეზღა პირიქით უკეთესი ის იქნებოდა რომ ან ხმა არ მოგვეღო საერთოდ და ან თუ შეგვიძლია მივიდე და იმ ბავშვებს უთხრათ რომ ესე და ესე რო აკეთებთ არ შეიძლება თუ დაგიჯერებენ ხო კარგი თუ არ დაგიჯერებენ გაანებო თავი მიხედავ იმათ თავის საქმეს ბავშვების სწავლა განათლების გარდა კიდევ რა გვევალება კიდევ გვევალება რომ ეს სწავლა განათლება სწორად მოვახმაროთ ჩვენს ოჯახსაც ჩვენს სამშობლოსაც ისე რომ ღმერთი იდიდებოდეს ამით და ამის მერე იცი რა გვევალება ამის მერე გვევალება რომ გავერთოთ ვითამაშოთ მაცივარი გამოვაღოთ აი გვევალება სამართლიანია თუ არა, როდესაც კეთილი ადამიანი ემეგობრება ბოროტ ადამიანს. რა არის იცი? თუ მიზანი ის არის, რომ არ დატოვოს ის ცუდი ყოფაქცევის ბავშვი და თუ ის უჯერებს ამას, რომ წამოიყვანოს თავის თვითონ კი არ აყვეს ბოროტებაში, არამედ სიკეთე ასწავლოს. თუ ატყობს ამას, მაშინ შეიძლება ემეგობრებოდეს, მაგრამ თუ ატყობს რომ ის ბოროტებას ვინჩადის თავის წუმპეში ითრევს იქით მაშინ უნდა გაანებოს თავი იცით როგორ ამბობენ წმინდა მამები აი დაუშვათ ვიღაცა იხჩობა აი მდინარეში იხჩობა და გეუბნება რა ქვია შენ სესილი დამეხმარე გიყვილის იქიდან შენ რა უნდა გააკეთო როგორ აი ნახე შენ რა კარგად თქვი
ხელის გაწოდება არ შეიძლებაო, წმინდა მამები ამბობენ. განა იმიტომ რომ არ დაეხმარო. აი რა თქვა შენ რა ქვია? თამარმა ნახე რა თქვა? თოკი ჩაუგდო, ან რამე წმინდა მამები ჯოხს ამბობენ. კი ბატონო. რატო არა ხელი და რატომ ჯოხი? მოიცა არა, ყველამ ერთად არა. შენ რა სიტყვა? იმიტომ რომ ისიც წყალში ჩაიზრება. ანუ ნახე ჩემო მეგობრებო, თუ არ უნდა ამოსვლა და შენი ჩათრევა უნდა, ხელს თუ ჩაკიდებ, ჩაგითრევს და თუ ჯოხს ჩაკიდებ, ჯოხს გაუშვებ ხელს და წავა. თუ ამოსვლა უნდა, მოეჭიდება და ამოვა. ანუ შენ დახმარება გაუწია, იმიტომ რომ გაუწოდე, თოკი იქნება ჯოხი ამოვა, მაგრამ ზოგჯერ არის რომ ადამიანს ამოსვლა კი არ უნდა. შენი გათხრაც უნდა. აი მაგალითად თუ არ ვწდები ჩეხოს ერთი ასეთი იგავარაკი აქვს. ერთი კატა ასე იგი ხაფანგში მოიყოლებს კუდს. და ახლა არჩევანის წინაშე დადგება. თუ ესე დარჩება, მოვა პატრონი და მოკლავენ ამ კატას და თუ არა და უნდა კუდი გაიგლიჯოს და კუდი იქვე დატოვოს და წავიდეს და ქართულ ფილმში როა შევხედე და შემეშინდაო სიგდის სიღარიბე ჯობდაო სიგდის ამანაც უკუდობა არჩია. გაიგწვიტა ეს კუდი და წავიდა. დარჩა უკუდო. ეხლა სხვენია რომ უკუდოა. მაგრამ ნახე რა გააკეთა? მოიწვია ახალგაზრდა კატები, პატარა კნუტები და ეუბნება, იცითო უკუდო რო ხარ, რა კარგიაო. და ამ პატარა კნუტებმაც დაიჯერეს და უკვე დააპირეს, რომ თვითონაც მოიწვიტონ კუდები და იქ ერთი მოხუცი კატა გამოვიდა და ეუბნება, არა, უკუდობა კი არ არისო, კარგიო. მას სხვენია მარტო თვითონ რო არის უკუდო და იმიტომაც გაჯერეთ თქვენ, რომ თქვენც ესეთები გახდეთ. ანუ იმას უნდა რომ თავის უზნეობაში სხვები ჩაეთრია. ხდება ზოგჯერ ეგ. ამიტომ იქ ჯოხს რომ გაუწოდებ, შენ ვერ ჩაგითრევს. ანუ ეხლა მოდით ჩვენ ცხოვრებაში როგორ არის? დავუშვათ მეგობრობ ადამიანთან. თუ ის გეუბნება რომ წამო სადმე მოვიპაროთ რაღაც. წამო რაღაც უზნეობა ჩავიდინოთ. ვიღაცას რამე წავართოთ. შენ ეტყვი რომ არ მინდა მაშინ. მე ეგეთ რაღაცაზე ვერ წავა, ნუ გაუშვა იმ ჯოხს ხელი და წავიდეს. და თუ ის გეკითხება რომ აბა მე როგორ მოვიქცე ესე შენ როგორ ციქცევი, მაშინ ასწავლო უნდა. გესმით? თუ თვითონ არ უნდა გადარჩენა, შენს იმის გამო არ უნდა დაიღუპო. როდესაც დედა გვარიგებს და ჩვენ ამ დარიგებას არ მივიღებთ. ნუ ამაზე ხო ვთქვით, მაცივრის ამბავია ის. როდესაც მეგობარს აწყენინებ, ამ დროს უფალი გიჯის თუ არა. ბავშვებო, თქვენ რაღაცა ძალიან ხშირად ხმარობთ იმას, რომ უფალი გიჯის, უფალმა უნდა დასაჯოს თუ არა. ვინმე ხო არ შეგაშინათ? უფალს ჩვენ უყვარვართ და ჩვენთვის ჯვარს ეცა. გესმით? ჩვენთვის ჯვარს ეცა. ის ჩვენ ჩასაფრებული კი არ არის, რომ დაგვსაჯოს. ის ჩვენ გველოდება, რომ როგორღაც რაღაცნაირად სიკეთე გქონდეს, რომ სულ ბედნიერები ვიყოთ. ის ჩვენს გახარებაზე ფიქრობს, დასჯაზე კი არ ფიქრობს. აბა მინდა ესენზე პირად რო ვერ იმახსოვრებდნენ, იმიტომ დაწერეს. ვინ ყავს გარდა? კი. მის ხედავს შენ და გძნობს შენს მისადმი სიყვარულს. ამიტომ ეცადე ილოცო ხოლმე. აი ხატებთან რო დადგები დილით თუ საღამოთი შეავედრე ხოლმე. შენი გულწრფელი ლოცვით უფალს რო უფალო, შენ აცხოვნე მისი სული. ტაძარში თუ იქნები სანთელი დაანთე, თუ სანთელი არ არის, ისე შესთხოვე ხოლმე და უფალი შეიწირავს შენს ლოცვას. ის აუცილებლად გძნობს შენს მისადმი დამოკიდებულებას. ჩვენ მათ ვერ ვხედავთ, მაგრამ ის ჩვენ გვხედავს. ბოროტ ადამიანებს რატომ ემართებათ ხელი ბოროტი საქმეების კეთებაში? ეს მისი არჩევანია ბავშვებო. და ღმერთი არ უმართავს ხელს, მაგრამ არც ხელს არ უშლის, იმიტომ ეს მისი არჩევანი. გესმით, ადამიანს ღმერთმა თავისუფალი ნება მიანიჭა. აი წეგან ცუდ სიტყვებზე რო ვამბობდით. შენ თუ ცუდი სიტყვის თქმას გადაწყვეტ, ვინმე ესე პირზე ხელს კი არ მიგაფარებს, რო არ თქვა. შენ გადაწყვიტე და შენ ესე აკეთებ. მაგრამ ასევე შენი არჩევანია, რომ შეინანო ეს და გამოსწორდე და აღარ თქვა.
იქ წერია წმინდა ივანე დამასკელის წიგნში ეს დოგმატური სახელმძღვანელოა, აი რო გაიზრდებით, კარგი იქნება რომ თქვენ ეს ურთიერთობა გქონდეთ ამ წიგნთან. თუ ადამიანშიო კეთილი საქმის სურვილს ღმერთი აღძრავს. ანუ ჩვენ რო რაღაცა კარგი საქმის სურვილი მოგვივიდა, ეს ჩვენი კი არ არის. ღმერთმა მოგიტანა ეს სურვილი. შენ თუ შენი არჩევანით გამოეხმაურები და გადაწყვეტ ეს გააკეთო, ღმერთი მოგეხმარება. მაგრამ შენ თუ რამე ცუდს განიზრახავ და იმის გაკეთება გინდა, ეს სინამდვილეში ეშმაკისგან მოდის ცუდი აზრები. იმაში ღმერთი არ გეხმარება, მაგრამ ხელსაც არ გიშლის. თუმცა შეგაგონებს სხვადასხვა გზით, რომ ეგ არ არის კარგი. რა არის მეგობრობა? როგორი უნდა იყოს კარგი მეგობარი? მეგობრობა არის ძალიან სათუთი რამე, ძალიან დიდი გაფრთხილება ჭირდება. მეგობარი არის ძალიან დიდი სიმდიდრე. მეგობრობა ერთგულების გარეშე შეუძლებელია. მეგობრობა ერთმანეთზე ზრუნვის გარეშე შეუძლებელია. აი უღალატო უნდა იყოს, არასოდეს არ უნდა დააღალატო შენი მეგობარი. არასოდეს არ უნდა დაიზარო რაღაცის კეთება. თუ რაღაცა ვერ გააკეთე, იქაც გულწრფელი უნდა იყო და შენდობა უნდა სთხოვო. ანუ როგორც შენ გინდა რომ მოგექცეს, უნდა შენც ისე მოექცე შენს მეგობარს. როგორც არ გინდა მოგექცე, ისე არ უნდა მართალი ბრძანდებით. ფეხბურთელი როგორ გამოვიდეო 5 წლის ვარო. მაგალითად შენ ხო არ ხარ, თუ შენ დიდი ხარ უკვე. არა. როგორ უნდა გამოვიდეთ ფეხბურთელი და ბევრი უნდა ვიშრომოთ ბავშვებო, ბევრი უნდა ვივარჯიშოთ. არ არის შენ ხარ საკმარისი არ არის მხოლოდ ის რომ ფეხბურთზე მიგვიყვანო მშობლებმა და იქ 1 თუ 2 საათი ვივარჯიშოთ. მარტო ეგ არ არის საკმარისი. იმის იქით კიდე ბევრი ვარჯიში ჭირდება. ძალიან კარგი. ღმერთმა ხელი მოგიმართოს. მე დავდიოდი ფეხბურთზე, მაგრამ თუ თქვენ ჩემნაირი ზარმაცები იქნებით, არ თქვენგან არ გამოვა ფეხბურთელი. თუ იყო ჩაღებთ, მაშინ არის შესაძლებლობა რომ გამოხვიდეთ. თუ არა, აი მაგალითი აგერ გიზი ვარ და კარგად შემოვხედეთ ფეხბურთელს ხوار გვარ. თუ ჩვენს ცხოვრებაში საკმარისია სასუფევლისთვის გული გავიწმინდოთ, ვიმარხულოთ და ვეზიაროთ. მაშინ მამა პაისი რატომ ცხოვრობდა ასე, რატომ ჩავიდა შიომღვიმელი ლავრაში. ნახეთ, ეს როგორც ჩანს ცოტა მოზრდილი ადამიანის შეკითხვა, მაგრამ მაინც უპასუხოთ. ადამიანს რამდენადაც უყვარს ღმერთი, მით უფრო ცდილობს, რომ აი როგორც სიყვარულს არ აქვს საზღვარი, ესე ამბობს იღუმენი ნიკონი, ისევე უფლისათვის მსხვერპლის გაღების სურვილსაც არ აქვს საზღვარი. ან რაც უფრო მეტად გიყვარს, უფრო მეტი გინდა გააკეთო მისთვის. განასაკმარისი არ არის, მაგრამ თვითონ არ თulis ეს საკმარისად, იმიტომ რომ იმდენად შეიყვარა უფალი, რომ კიდე უფრო მეტი, აი საიდან წამოვიდა საერთოდ ბერმონაზნული ცხოვრება. პირველი 3 საუკუნის განმავლობაში ქრისტიანები იდევნებოდნენ და უამრავი მოწამე იყო. ქრისტეს სიყვარულისთვის აწამებდნენ მათ, ტანჯავდნენ და ესეკვდებოდნენ. 313 წელს იმპერატორმა კონსტანტინე დიდმა გამოსცა მილანის ედიქტი, რის საფუძველზეც ქრისტიანთა დევნა შეწყდა, აღარ იდევნება ქრისტიანები. მაგრამ ქრისტიანებში დარჩა სურვილი ქრისტესთვის მოწამეობისა. და აი ეს სურვილი უკვე გადაიზარდა აი ამ ფართოდ გავრცელებულ ბერმონაზნურ ცხოვრებაში, რომ მათ უნდათ რომ ქრისტესთვის ეღვაწათ. და როგორც წმინდა გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაშია მოწამეებიო ერთ ჟამს ეწამებოდნენ, მაგრამ აი ეს მეუდაბნოე მამები ყოველ დღე ეწამებოდნენ. აი ეს სურვილი, ამ სურვილის განხორციელება არის თუნდაც წმინდა მამა პაისის ცხოვრება. იგივე შიომღვიმელისა და არაერთი წმინდა მამის. ბამ ახლა ცოტა შიგნ რამდენი დარჩა მაგალითად არ ვიცი ახლა
თუ გინდა გადავდებ და დავიწყებ ამის დათვლას. შენ დათვლა იცი? მოდი შენ დათვალე, მოდი. შენ საქმე რო გამოგიჩინო, აბა დათვალე რამდენი დარჩი? ოღონ ჩუმად დათვალე, ჩუმად. უფალი რო ხომ კეთილია და მოიცადე ესეთი შეკითხვა იყო უკვე, მოიცადე? აი 2-იც მიათვალე, მე ამოვიღე. როგორ ვისწავლოთ მორჩილება? მორჩილება ძალიან მნიშვნელოვანი რამე. მორჩილი ადამიანი ძალიან უყვარს უფალს. აი დამჯერი ადამიანი. უფალმა ადამიანები, მისი მორჩილი ადამიანები ცხოვრებს შეადარა. ცხარი ხო მორჩილია, თხა ურჩია, გაიქცევა კლდეზე უნდა აფოფხდეს. ცხარი მშვიდად მოდის. მაგრამ ერთი ესეთი ისტორია არსებობს. რამდენია? 27 ხო? მოდი ჩემთან, მოდი. მაგალითად ამის ძმა, შენ ეგეთი სახელი და გვარი გაქვს, მაგალითად ამის ძმა. აი 27 კანფეტი გამოვზადეთ და გაატანეთ მერე ამას. რო იშრომა, ამის იშრომა რო დავაფასოთ, გაიქეცი. ბავშვებო, იყო ერთი ესეთი შემთხვევა, ერთი ახალგაზრდა კაცი მონასტერში წავიდა საცხოვრებლად. მონასტერი არის სადაც განმარტოებით ცხოვრობენ მონაზვნები. მონაზონი კაციც შეიძლება იყოს, ქალიც. მონაზონი მარტო ცხოვრებს ნიშნავს. ახალგაზრდა ბიჭი, რომელმაც მორჩილება იტვირთა, მონასტერში ცხოვრობს და წინამძღვარს ძალიან უყვარდა ეს. ძალიან უყვარდა, აი თავისი თვისებებიდან გამომდინარე. ხა რა იყო ეს თვისება? იქ მონასტერში ხებს მერე ცოტა წინდათ, რომ რატო უყვარსო ესო ხებზე მეტათო და ეს ამას ჰქონდა ასეთი საქმე დავალებული, რომ წიგნები უნდა გადაეწერა. დღეს ხო 1000 გვარი რამე აქვს, xerox-ი არსებობს, პრინტერი არსებობს, უცბად დაბეჭდა წიგნებს გაამრავლებ, მაგრამ ადრე ესეთი რამე რო არ არსებობდა, წიგნები იცი როგორ მრავლდებოდა? ხელით გადაწერდნენ ხოლმე. წარმოიდგენთ, რამხელა შრომა ჭირდებოდა. ხო და ეს ახალგაზრდა კაციც არის გადამწერი. ეხლა ნახე რა მოხდა. მოვიდნენ ამ მონასტერში სტუმრები. და ეკითხებიან, რომ ჩვენო გავიგეთო, რომ აბა რა, ერთი კანფეტი მოემატება. მე არ ჩავ. მოდი ეს შეკითხვა მივიყვანო ბოლომდე და მე ჩაამატეთ, კარგი? თორე გამიწყდება აზრი. იცი სადაც არის? წად. ეს ხუშეს გამომატანის. დადე. ნუ შემაწყვეტინებ, ჯერ მივიყვანო ბოლომდე და მე. მოკლედ ეს გადამწერი მოვიდა სტუმარი და ამ წინამძღვარს ეკითხებიან, რომ რატო გიყვარსო განსაკუთრებითო ეს ახალგაზრდა კაცი, შენი სულიერი შვილი, ხო, ეს მოძღვარია, ის სულიერი შვილი. აი წამოდითო და დააკაკუნეს ერთი ბერის კელიაზე. კელი არის ოთახი, სადაც ბერი ცხოვრობს. იგივე სენაკი, ქართულად უფრო სენაკი ასე. დააკაკუნა და უთხრა, რომ ძმაო, მჭირდებიო, გამოდიო. და შიგნიდან გამოძახა, ეხლავე გამოვალ, მამო, ფსალმუნს კითხულობო და ჩავიყვან ბოლოში და გამოვალო. კარგიო. და გამოვიდა მე. მეორეგან მივიდა, დააკაკუნა და უთხრა წინამძღვარმა, ძმაო, მჭირდებიო, გამოდიო. და ეხლავე მამო სკნილს ქსოვდა და სკნილის ერთ ბურთულასაც მივამთავრებ და ეხლავე გამოვალო. ისიც გამოვიდა, მე მივიდა ამ გადამწერის კელიასთან და რომ აკაკუნებდა ძმაო, რო თქვა, აღარ დააცადა რომ მჭირდებიო, მაშინვე გაიღო კარი და გამოვიდა. და რომ შევიდნენ აი ამ გადამწერის კელიაში. შეხედე. ის ხო წერდა წიგნებს, აი მაგალითად უნდა დაეწერა, ეს ბოლომდე არ დაწერა. განაწინა დადება კი არ დაასრულა, ან აბზაცი, ან წიგნი.
100-ს კი არ დაასრულა, შუაში გაწყვიტა თავისი მოძღვრის ხმა რომ გაიგონა და მაშინვე გამოვიდა. აი ხო ხედავთო. ჩვენა ნაწერი იმ სტუმრებს. აი ამიტომ მიყვარს. თავისი მორჩილების გამო. და იმ სტუმრებმა თქვეს რომ ჩვენც ამიტომ გვიყვარს და მესამე თქვა ღმერთსაც ამიტომ უყვარს. ანუ ეგ ჩვენ ცხოვრებაში იცი როგორ არის? დედა გეუბნება. შვილო, მიდი გამოიღე, პური გამოიღე კარადიდან. ეხლავე დე და აგძელებ შენ საქმეს. ეგ არ ვარგა. დედიკო, მიდი ნაგავი წაიღე, გადაყარე. კაი, ცოტა ხანში აი მოვჩები თამაშს და მერე წავიღებ. ეგეც არ ვარგა. რომ გეტყვის და ან მეც რასაც არ უნდა აკეთებ. დედა რო გეტყვის, რა ეს გააკეთე და ეხლავე დედიკო და გაიქცევი და გააკეთებ. აი ეგ უყვარს უფალს. ეგ ადამიანის დიდი ღირსება. თუმცა ყველას ეგ არ შეგვიძლია. მაგრამ ყველას შეგვიძლია რომ ნელ-ნელა ეგ ვისწავლოთ. მონდომება აბა. შეიძლება თუ არა რომ მასწავლებელი რომ შემოვა მოუყვეთ ვინ როგორ მოიქცა. დაუშვათ, აი რატო არა დაუშვათ მე კარგად მოვიქეცი. და მასწავლებელმა არ იცის რომ კარგად მოვიქეცი. რომ შემოვა ჩემი თანაკლასელი თუ მოუყვება მე მესია მონება? თუ კარგად მოვიქეცი. თუ ცუდად მოვიქეცი ხო არ მესია მონება. ამიტომ მოდი ესე გავაკეთოთ. მასწავლებელი რომ შემოვა, ვინც კარგად მოიქცა, უთხრათ მასწავლებელო, ვიღაცა მეორეს ხაჭაპური მოუტეხა. ეს გაკვეთილის მაგალითის ამოხსნაში დაეხმარა. იმან დაფა გაასაფთავა მასწავლებელო და ვინც ცუდად მოიქცა, იმაზე არაფერი არ ვთქვათ. ყველაფერი დაალაგდება. შეიძლება თუ არა კლასში ფეხბურთის თამაში დასვენებაზე, აუცილებლად. ოღონდ ისე რომ არაფერი არ უნდა დაზიანდეს. ოღონდ ერთი რამე. ეხლა იქ თქვენ რომ თამაშს დაიწყებთ, კი არ თქვათ რომ მამა ბასილმა გითხრა, არ იტყვიან იმას ვინ კითხავსო და მართლებიც იქნები. შეკითხეთ თქვენს მასწავლებელს, თუ შეგიძლიათ რომ უნებლად არ თქვენ დაზიანდეთ და არც კლასის ნივთები ესე ითამაშოთ. როგორ? მასწავლებელიც არ მოყვეს. ჩვენ მაგალითად დერეფანში ვთამაშობთ ხოლმე. მე ჩავერთვები ხოლმე. შეიძლება თუ არა ბავშვებზე რამის დაბრალება უაზროთ არ შეიძლება რა თქმა უნდა. შეიძლება თუ არა მეგობრის დაცინვა. აბა რაღა მეგობრობა იქნება. შეიძლება თუ არა მასწავლებლის შეპასუხება. მასწავლებელს შეეპასუხო ნიშნავს რომ უზრდელობა. მაშინ ახლა მე გეკითხებით, უზრდელობა შეიძლება? უზრდელობა შეიძლება? არ შეიძლება. მასწავლებელს კი არ უნდა შეეპასუხო. დაუშვათ მასწავლებელი რაღაცას გეუბნება. დაუშვათ შეიძლება არასწორად გითხრა რაღაცა მასწავლებელი. შეიძლება ადგე და თქვა, პატივცემულო მასწავლებელი. აი ეს რასაც თქვენ ამბობთ, სინამდვილეში, აი ასე და ასე იყო. ოღონდ ძალიან დიდი პატივისცემით და მოკრძალებით. თუ სიმართლე იცი, და დაუშვათ ტყუილად მიუტანე შენზე ამბები რაღაცეები და შენ დაგაბრალა მასწავლებელმა. ვერ გაერკვია სიტუაციაში. ჯობდა რომ გარკვეულიყო, ეს მისი მინუსიც არის, მაგრამ ვერ გაერკვია. შენ თუ გაბრალებს, უნდა ადგე. ბოდის გიხდით მასწავლებელო, შეიძლება რომ თქვა რაღაცა? ხო, ვინ გეტყვის რომ არ თქვაო, გეტყვის კი ბატონო. ეტყვით რომ სინამდვილეში მასწავლებელო, აი ეს ასე და ასე იყო. თუ გნებავთ, დაიჯერეთ ჩემი. გესმით? ისე კი არა რომ უხეშად უთხრა რაღაც. სულაც რომ ცამდე მართალი იყო. თუ შენ გადახვალ იმ ზღვარს და უხეშად რაღაცას ეტყვი და უზრდელად, უკვე არ ვარ. უკვე აღარ ახარ მართალი. მაგრამ თუ ზრდილობიანად გააკეთებ, ეგ უკვე კარგია. შეიძლება თუ არა შეიძლება ეს ძალიან საინტერესოა.
შეიძლება თუ არა მეგობარი რომ გვიშლიდეს მის გარდა სხვასთან მეგობრობას. არ უნდა გვიშლიდეს. რატო უნდა გვიშლიდეს? რა, ადამიანს მარტო ერთი შენი იმის საკუთარი ხო არა ხარ, საკუთრება რომ სხვასთან აღარ მეგობრობ. მასთანაც იმეგობრე და სხვა ზოგჯერ ზოგმა ბავშვმა იცის ხოლმე რომ აი თუ იმასთან იმეგობრებ, მე აღარ გემეგობრები. არჩევანის წინაშე არ უნდა გაყენებდეს ადამიანი. კი. მოძღვარი რომ გავხდი 27 წლის ვიყავ. პატარა ბავშვი ფაქტიურად. არც ახლა მთლად დიდი, მაგრამ კეთილი და კარგი ადამიანები რატომ მიდიან ამ ქვეყნიდან მალე და ბოროტები დიდხანს რატომ ცოცხლობენ? მოდი ჯერ ბოროტებიდან დავიწყოთ. ჩვენ ხო თქვით რომ ღმერთი არ არის ჩასაფრებული რომ ადამიანი დასაჯოს. ღმერთს რომ ადამიანის დასჯა უნდოდეს, ბოროტს ხო მალევე წაიყვანდა. მაგრამ ღმერთს უყვარს ის და ელოდება რომ გამოსწორდეს. ელოდება რომ შეინანოს თავის ცოდვა. მაგრამ თუ შეატყო რომ ის მაინც არ გამოსწორდება, ერთ-ერთმა თქვენ განმოხოთ, აი შენ რო თქვი ნამცხარზე ძალიან დიდი მოთმინებაც არ ვარ, დაიწება ის ნამცხარიო. ღმერთმა ციცის თავისი ზღვარი, რამდენი მოუთმინოს და რამდენი არა. უზომოდ ის არ მოითმენს. იმ მის მოთმინებას აქვს კეთილგონიერების საზღვარი. არ მოითმენს, იმიტომ რომ ვეღარ ითმენს. ადამიანი ზოგჯერ რაღაცას ვეღარ ითმენს და ამოხტება ტანსაცმლიდან. მაგრამ ღმერთს შეუძლია ბოლომდე სულ მოითმინოს. მაგრამ უბრალოდ ის მოთმინება იმ ადამიანს აღარაფერს აღარ არგებს. და იქამდე ითმენს, სანამ ადამიანის გამოსწორება შეიძლება. დანარჩენი ვინ რატომ იყავს, ეგ ჩვენ ადამიანებმა არ ვიცით, ეგ ღვთისგანგებულებაა და ჩვენ მაგას ვერ ჩავწვდებით. ღმერთის მაგივრად კიდე აბა რა ვილაპარაკოთ. რა არის სიკეთე და სწავლას და კეთილობას? მას ამისია რა არის მაგალითად ამის ძმა. შეკითხვა კი ვერ გავიგე, მაგრამ მაინც ჯიგარი ხარ, ბიძია ისიდორე. მას რა არის სწავლა, სიკეთე და სწავლა. აი ეს ცალკე გადავდოთ, რომ მე კიდე ავამიდი კარგად ჩამოაყალიბა. შეინახე და ბოლოს განვიხილე. როგორ დავძლიოთ ბრაზი, მიჭირს თავის კონტროლი, ცუდად ვიქცევი ხოლმე. იცი რა არის? ყველას ჩვენი სისუსტეები გვაქვს, ბავშვებო, და ამაზე ჩვენ უნდა ვიშრომოთ, უნდა ვიმუშაოთ, რომ ნელ-ნელა ეს ბრაზი დაიძლიოს. კიდევ ერთხელ ვამბობ, ახსარება ხშირად უნდა თქვას ადამიანი. სამართლიანია თუ არა რომ სულ ბიჭები ჩხუბობენ, გოგონები კი არ ჩხუბობენ და ჩუმად წყნარად არიან. თქვენ ეთყობა არ გინახიათ გოგოები თმებით რომ ითრევენ ხოლმე ერთმანეთს. ჩხუბი არც ბიჭის არ ვარგა და არც გოგოსი არ ვარგა. მით უმეტეს არ ვარგა, როდესაც ბიჭი გოგოს ეჩხუბება. ეგ კაცისთვის არის უღირსი საქციელი. ეგ არ შეიძლება. ქართული ფილმი რომ არის ფესვები. ძალიან საინტერესო ფილმია. იქ პაპა საფრანგეთში დაბადებულ შვილიშვილს საქართველოზე უყვება და უხსნის რომ ესე იგიო კაცმაო რომს გაგაბრაზოსო შეიძლება ხელიც კი გაარტყაო, მაგრამ ხალხს ხო ვერ უზავ მამასო და რატომ ბაბუაო და შენგან ქართველი არ გამოვაო. ანუ მაგის ახსნა თუ გჭირდება ხალხს რატო არ უნდა შეეხო ხელით, შენგან ქართველი არ გამოვაო.
ქართულ კაცს ამის სახსნა არ ჭირდება. არ უნდა ჭირდებოდეს. მით უმეტეს ცოლი ის არ არის ძალიან რო გიყვარს და რომ მოიყვანე ცოლად. აბა ერთი და იგივე შეკითხებს გვერდსული. თუ უფლის სიტყვას არ დავიჯერებთ და არ გაუგონებთ უფალს, გული ეტკინება, მას ხო ძალიან უყვარვართ და ის იმიტომ გვეუბნება, რომ ჩვენ კარგად ვიყოთ და თუ ჩვენ კარგად არ ვართ, გული ეტკინება. ის ხო ჩვენთვის ჯვარს ეცა, იმდენად უყვარვართ. როცა გაჭირებულს ფულს ართმევს ადამიანი და ისევ მივცემ შემდეგ კიდევ წართმევს როგორ მოიქცე. ჯერ უნდა გაერკვე რა გინდა, რატო ართმევ, რატო აწევ. ჩემე ჩამოყალიბდე რა გინდა. როცა ადამიანი თავს არ გვანებებს როგორ მოიქცეთ. გააჩნია რა იგულისხმება ამაში, რატო არ გვანებებს თავს, ჩვენთვის ცუდი უნდა, კარგი უნდა. ეხლა თუ უყვარხარ და უნდა რომ შენ ესე იგი მასთან მეგობრობდე, შენთვის კარგი უნდა და სიკეთეს გირჩევს და ამიტომ არ განებებს თავს. რაღაცაზე უნდა დაფიქრდე რა უნდა აბა ამ ადამიანს. ხო არ დაგვეჯერებინა მისთვის. მაგრამ თუ ადამიანს შენთვის ცუდი უნდა და ამიტომ არ განებებს თავს, მაშინ უნდა მოახერხო რამენაირად. გაერიდო. ბავშვებო რა ასაკიდან უნდა მივიდეს ბავშვი ტაძარში? 8 დღიდან. აი მერვე დღეს უნდა მივიდეს. ეხლა რატო ამბობ ამას? ადამიანი რო დაიბადება, უნდა მიიყვანონ 8 დღისა ტაძარში. მღვდელმა უნდა წაუკითხოს სახელის დარქმევის ლოცვა. მიუხედავად იმისა, რომ მას სახელი უკვე ჰქვია, აი საეკლესიო წესით მერვე დღეს ხდება. შემდეგ მე-40 დღეს მისი ნათლობა ხდება. მე ვამბობ წესი როგორცა. და ამ დღიდან უკვე შეიძლება რომ ის ეზიარებოდეს მშობლებს დაყავდეთ ტაძარში. აი აქედან აბარისთვის ავართ. როდესაც აწამეს, ანუ რა მიზეზით შურდათ მის. შურდათ მისი რომ მასთან უამრავი ხალხი მიდიოდნენ და მას უსმენდნენ. ქრისტეს შურის გამო აცვეს ჯვარს. თუმცა ეხლა ქრისტეს მხრიდან შევხედოთ, ქრისტემ თავად ინება რომ ჩვენთვის ჯვარცმულიყო. მას შეეძლო რომ არ ჯვარცმულიყო. მაგრამ მაშინ ჩვენ ვერ გამოგვიხსნიდა, გესმით? ჩვენ ამითი გამოგვიხსნა, ჩვენ ამითი გადაგვარჩინა. აი ესე ყველაზე სამარცხვინო და ყველაზე მტკივნეულ და ხანგრძლივ ტანჯველ სიკვდილად ითვლებოდა ჯვარცმა. სწორედ ეს ინება უფალმა ჩვენთვის. მაგრამ ვინც უფალს ჯვარს აწვამდა, ის ამაზე კი არ ფიქრობდა, რომ ჩვენ ხალხს სიკეთე გაუკეთოთო. არა, მათ შურდათ ქრისტეს. შური არის ბავშვებო ის მიზეზი, რის გამოც საერთოდ სამყაროში პირველი მკვლელობა მოხდა. კაინმა რომ თავისი ძმა აბელი მოკლა. შური არის, როდესაც სხვას რაღაც უხარია და ჩვენ ეს გვამწუხრებს. გესმით? არ და რა დაგვიშავა? დავუშვათ აი ამ ვაჟკაცმა კარგი გოლი გაიტანა. მე კიდევ ვზივარ და ჩემთვის წუხარებ. ამან მე რა დამიშავა? აი გარი შური. ხო და ჩემზე კარგად რომ გააკეთა, მე იცი რა უნდა გავაკეთო? მე უნდა ვიკითხო, როგორ ვარჯიშობ და რომ მივბაძო. კი არ უნდა დავждდე და შურით კი არ უნდა ვკვდებოდე. აი მაგაში ესე. როცა უფროსები საუბრობენ, უნდა შევაწყვეტინოთ თუ არა? შეაწყვეტინო ნიშნავს, რომ ესე იგი შენ იმაზე ბრძნული რამე უნდა თქვა? აბა? არ უნდა შეაწყვეტინო. საერთოდ უფროსები კი არა ბავშვებო, უმცროსებიც რო საუბრობენ, იმათაც არ უნდა შეაწყვეტინო. დავუშვათ ორი ადამიანი საუბრობს და შენ მიხვედი და ჩაერი. არ უნდა დააცადე.
რომ მორჩებიან ერთმანეთთან საუბარს და მოგაქცევენ ყურადღებას. საერთოდ ჩაერიო კი არა, არც უნდა მიხვიდე და არ უნდა მოусმინო. უნდა მოშორებით დადგე. როცა შენ მოგაქცევე ყურადღებას, მე უთხარი რის თქმაც გინდა. აი გზაში გეტყვია რო წახო. როგორ უნდა მოვიქცეთ ტაძარში? შვიდად უნდა მოვიქცეთ, უნდა შევიდეთ და ლოცვას უნდა უსმინოთ. ტაძარი ხო სალოცავი ადგილია, ღმერთთან შეხვედრის ადგილია. სამაგიერო გადაუხადოთ თუ არაო საპირისპიროთ. სამაგიეროს გადახდა ადამიანს არ შეშვენის. ეს ჩვენს ღირსებას აკნინებს. არ შეიძლება სამაგიეროს გადახდა. ჩვენ სამაგიერო უნდა სიკეთით თუნდაც ის ცუდად მოგექცე, შენ სიკეთით უნდა გადაუხადო. რა ეს წუთი რა არც ეგ არ უნდა უსურვოთ, რომ ღმერთ პირიქით ჩვენ უნდა ვისურვოთ, რომ ის პირიქით ღმერთმა გონება გაუნათოს, რომ კეთილი გახდეს, სიკეთე გააკეთოს. აი ჩვენ როდესაც მის მიმართ სითბოს გამოვიჩენთ, მისი გაყინული გული galღვება. ადამიანი ზოგჯერ იტყვის, როდემდე უნდა მოვექცე თბილად, დაუშვათ ერთხელ მოვექცე თბილად, ორჯერ, სამჯერ, 10ჯერ და მაინც არ გაიგონა. მე რა უნდა ვქნათ? მე 11-ეთაც დაუშვათ, მოდი იმ ნაყინს დაგუბრუნდეთ. გამოვიღეთ ის ნაყინი და ძალიან არის გაყინული. ხო და აი ხო გვიყვარს და გამოვიღეთ ის ნაყინი და ძალიან არის გაყინული და ვერ ჭამთ. დაუშვათ 1 წუთი დაველოდეთ რომ გალღვეს. მაინც გავსინჯეთ ვერ ჭამთ 2 წუთი, 10 წუთი. კიდე არ გალღვა. რა უყო თავ ვიღოთ გადავაგდოთ. ცოტა კიდე ხო უნდა დაველოდოთ. სანამ არ გალღვება ხო უნდა დაველოდოთ. ანუ ჩვენი თუ გვიყვარს იქამდე უნდა დაველოდოთ, სანამ მისი გაციებული გული არ გალღვება. ჩვენ სიკეთე უნდა გავუკეთოთ და თან უნდა ვილოცოთ მისთვის. აი დილის ლოცვებში ალბათ მშობლებს უფრო ეცოდინებათ. სპეციალური მუხლი არის ერთი ასეთი მოძულეთა და მაჭირებელთა ჩვენთათვის. იქ ლოცულობ და თუ იმე ისეთია რომ შენ გაბრაზებს, ცხოვრებას გირთულებს, იმ ლოცვის ნაწილში უნდა მათი სახელები მოიხსენო, ის ტყუილად არ არის და ნახავ რომ შედეგს მიაღწევ. იქ წერია რომ უფალსთხოვთ რომ მას გონება გაუნათოს, რომ ბოროტებისაგან სიკეთისკენ მოაქციოს. შეიძლება იმაზე კარგი მეგობარი სხვა არც კი გყავდეს, თუ ეს მოხდა მართლა. ეს წუთი ჩავიდე მოდი ბოლოში და მერე, კარგი? ჯერ ესენი გამოვლიოთ და მერე. ცოდვა არის თუ არა ტატუს გაკეთება და რატომ ეს აზრი სულ თავში მიტრიალებს. ღმერთმა როგორებიც გაგვაჩინა ბავშვობა, მოდი ვიყვეთ ისეთები. ღმერთს არ შეეშლებოდა. დახატულები რო ზდომოდა ღმერთს, ისედაც რაღაცებს დაგვახატავდა და ისე გაგვაჩენდა. მაგრამ ჩვენ სხვანაირი დახატულები გაგვაჩინა. აი თქვენ რო ხართ ლამაზი ბავშვები, ესეთი დახატულები გაგვაჩინა. და აღარ არის საჭირო სხეულზე დაიხატოს სხვადასხვა მახინჯობები. ამით ადამიანის სხეული უფრო მახინჯდება, ვიდრე ლამაზდება. მით უმეტეს მე იცი რა არის, რომ გაიზრდება ადამიანი, აღარ მოსწონს ის თავისი ტატუები და ცდილობს რაღაცით დაფაროს. მაშინ ესე ეგონა რომ კარგი იყო, მაგრამ მე აღარ მოსწონს. ღმერთს თუ სიკეთე უყარს, ბოროტება რატომ შექმნა? ღმერთს ბოროტება არ შეუქმნია ბავშვები. ადამიანი ღმერთს დაშორდა და ღმერთისგან დაშორება არის ბოროტება. ისევე როგორც სითბოს რომ მოშორდები, სიცივეში აღმოჩნდები, სინათლეს მოშორდები, სიბნელეში აღმოჩნდები. ბოროტება არის სიკეთის ნაკლებობა. აი ახლა მაგალითად ჩვენ შეგვიძლია რამე შემოვიტანოთ ამ ოთახში და ეს ოთახი ჩაბნელდეს? არა. თუ ჩაბნელებულია ოთახი, შეგვიძლია რამე შემოვიტანოთ რომ განათდეს? აი ხედავთ, სადაც სინათლე შემოდის, იქიდან სიბნელე გარბის აღარ არის.
სიბნელი არის სინათლის ნაკლებობა. სადაც სინათლე, ეხლა დავუშვათ შუქები ჩავაქრეთ, ფარდები გავწიეთ, ანუ სინათლე თუ აღარ შემოუშვით აქ ჩაბნელდება. და სადაც სიკეთის ნაკლებობა, იქ არის ბოროტება. ნახეთ, სადაც სიკეთის ნაკლებობა, იქ არის ბოროტება. ღმერთია სიკეთე. რაც უფრო ღმერთს მოშორდები, მით უფრო ბოროტებაში ეფლობ. ერთი ანგელოზი იყო, რომელმაც თქვა, რომ ანუ ღმერთს უთხრა, რომ მე შენზე მეტი შემიძლია და ძლიერი ვარ და ღმერთმა დასაჯა და ჯერახეთში გადააყო. ეგ ეშმაკი თავდაპირველად ნათლის ანგელოზი იყო. რამდენი წლის გახდით მოძღვარი, ამაზე ვთქვით 27 წლის და პირველი აღსარება როდის ჩააბარეთო. პირველი აღსარება ჩავაბარე მე-11 კლასში ვიყავი. თუმცა თქვენ მე-11 კლასს ნუ დაელოდებით. მე მაშინ მივხვდი რომ ეგ იყო საჭირო და თქვენ თუ ცოტა ადრე ხვდებით, ადრე გააკეთეთ. მე მორფოზი ვარ ახსერები შოტარე. თავისი პატარა ტაძარიც აქვს. სთხოვე პაპას რომ მოგვიხსენოს. სამართლიანია თუ არა სათამაშოდ თხოვენ დამატებას და არ დაიმატებან, როცა შენზე ლაპარაკობენ. არ ვიცი რა თამაშზე ამბობთ და რა ლაპარაკზე, მაგრამ როცა მასწავლებელს უყვები მის შემოსვლამდე ვინ რა დააშავა სწორია თუ არა. ამაზე ვთქვით. ხო არ დაგღალეთ? ვიცი რომ დაიღალეთ. ბევრია თქვენთვის. რამდენი წუთია ნიკოლო? არა, ბუნებრივია რომ დაიღალეთ. რა? ბევრი. მოდი ახლა რა ვქნათ, იცი? ცოტა ხანი გააჩერემ.